სანამ მეგობრებო, წინა გაკვეთილში ჩვენ გავიარეთ სტატიკური მარშრუტიზაცია. შესაბამისად, ამ გაკვეთილიდან უკვე დავიწყებთ დინამიურ მარშრუტიზაციაზე საუბარს. დინამიურ მარშრუტიზაციის პირველი პროტოკოლი ეს არის RIP, Argegonaut Rest in Peace, თუმცა ეს სახელიც მას მშვენივრად მოუხდება, რადგან იგი იმდენად, ანუ ერთ-ერთი უძველესი როუტინგ პროტოკოლია და იმდენად ძველია, რომ უკვე თითქმის არსად არ გამოიყენება, არც მცირე ზომის ქსელებშიც კი არ გამოიყენება, რადგან მის შესაძლებლობები საკმაოდ მცირეა. თუმცა ის კარგი ვარიანტია აღსაქმელად, თუ როგორ მუშაობს ზოგადად დისტანციური, სწორედ დინამიური როუტინგ პროტოკოლები. რამოდენიმე სიტყვით თეორიულ ნაწილსაც შევახებით და მოგიყვებით, რომ RIP პროტოკოლის ორი ვერსია არსებობს, პირველი და მეორე. სხვაობა ის არის, რომ პირველ ვერსიას არა აქვს ველსემის მხარდაჭერა, ანუ მასკებთან ვერ მუშაობს, მუშაობს მხოლოდ IP მისამართებთან, კლასის IP მისამართებთან. ასევე მეორე ვერსია უკვე მასკებთან, რა თქმა უნდა, მუშაობს. ასევე პირველი ვერსია როუტინგ ინფორმაციას აგზავნის ბროადკასტზე, ხოლო მეორე ვერსია აგზავნის უკვე მულტიკასტზე მისამართით 224.009. ესე იგი, ანუ მარშრუტების შესახებ ინფორმაცია იგზავნება 30 წამში ერთხელ, და ტრანსპორტ ლეიერზე RIP იყენებს UDP 520 პორტს. ნუ თეორიით დიდად თავს არ შეგაწყენთ, უბრალოდ გეტყვით, რომ ასევე არსებობს RIPNG, რომელიც მუშაობს IP v6-თან, ხოლო RIP version 1 და RIP version 2 მუშაობენ მხოლოდ და მხოლოდ IP v4-თან. ხო, თეორიას რაც შეეხება, სულ ეს იყო, ახლა დავიწყოთ პრაქტიკა. ნუ როგორც გეცნოთ, ეს იგივე ტოპოლოგია გვაქვს, რაც ჰქონდა წინა გაკვეთილში, ან სტატიკურ მარშრუტიზაციასთან დაკავშირებით. აქ შეცვლილი არაფერი არ არის პრინციპში, უბრალოდ ის სტატიკ როუტები, რაც ამ როუტერებმა იცოდნენ, აღარ იციან, მაინც შევამოწმოთ. მაგერ როგორც ხედავთ, მხოლოდ connected ქსელები არის, ესე იგი 10.01 და 192.168 1.0 ქსელი. პრინციპში ამის კონფიგურაცია თქვენ უკვე იცით, ეს დამოკიდებლადაც უნდა გააკეთოთ. ჩვენ დღეს გავაკეთებთ მხოლოდ RIP-ის კონფიგურაციას. ამისთვის შევდივართ როუტერში, connect-ზე, და ვწერთ ესეთ ბრძანებას: router, და აქ შეგვიძლია კითხვის ნიშნი ვნახოთ. აჰა, BGP-ის მხარდაჭერა გვაქვს, EIGRP-ის გვაქვს, OSPF-ისაც გვაქვს და, რა თქმა უნდა, RIP-იც გვაქვს. ესე, ანუ ის პროტოკოლებია, რომლების მხარდაჭერა აქვს packet tracers, ისე რეალურად Cisco CIOS კიდე რამოდენიმე პროტოკოლის მხარდაჭერაც აქვს. ნუ ჩვენ პრინციპში გაკვეთილის კერადა ამ კურსის განმავლობაში ყველა ამ პროტოკოლს გავივლით. ამ შემთხვევაში ვირჩევთ router RIP. უკვე შეხედეთ config router mode-ში გადავედით. ახლა რას ვაკეთებთ? პირველ რიგში ვირჩევთ ვერსიას. ვერსია გვაქვს 1 და 2, როგორც გითხარით, 1 class full-ია და არ მუშაობს მასკებთან, ამიტომ ჩვენ ვირჩევთ 2-ს, რომელიც მასკებთანაც მუშაობს. და ახლა რა ხდება? ამ პროტოკოლში, ანუ ამ R1-მა, ანუ router R1-მა უნდა დააანონსოს ის ქსელები, რომელიც მან იცის. RIP პროტოკოლის კონფიგურაცია ზოგადად ძალიან მარტივია. ამ შემთხვევაში network ბრძანებით ვაანონსებთ 2 ქსელს. რეალურად ჩვენ ვიცით, ამ როუტერმა იცის რეალურად 2 ქსელი: 1 S 10.0 და მეორე S.
შესაბამისად, მეორე დავაანონსოთ network 10 0 10 0. მეორე ქსელი ეს არის 112 168 1 0. ორი ქსელი ჩვენ დავაანონსეთ next. ახლა გადავიდეთ მეორე რაუტერში. enable აკაც ამას აქვს სამი connected ქსელი, ერთი ესა, ანუ 158 168 2 0, მეორე ესა 10 0 10 0 10 0 და მესამე ეს 10 0 20 0. შესაბამისად ამან უნდა დაანონსოს ეს სამივე ქსელი. version 2 და network 10 0 10 0 10 0 network 172 168 2 0 და network 10 0 20 0. ეცეთ. ახლა ვნახოთ აბა ამ რაუტერში თუ გამოჩნდა ეს ქსელები. აი შევადეთ. ესე იგი რი პროტოკოლით რაუტერ 1-მა ისწავლა ეს ქსელი 10 0 20 0 და ასევე ეს ქსელი 192 168 2 0. ორივე იცის, ესე იგი ორივე იცის ფა 0 0-დან და შესაბამისად next hop-ი არის 10 0 10 2. ანუ აი ამ წერტილიდან იცის ორივე ეს ქსელი, ანუ აი ამ error-მა რი პროტოკოლის საშუალებით მოუყვა router 1-ს თავისთან მიერთებული ქსელების შესახებ. ასევე error-მა ინფორმაცია გაცვალა მოუყვა error-ს თავისთვის ცნობილი ქსელების შესახებ რი პროტოკოლის საშუალებით. ჩავხედოთ R2-ის routing table-ში. შესაბამისად ამანაც R-ი, აგერ აღნიშნულია, R-ი ნიშნავს RIP-ს. აი ესე შეგვიძლია ეს ვნახოთ. R-ი RIP პროტოკოლია. ესეიგი R1-მა error-ს უამბო აი ამ თავისთან მიერთებული connected ქსელის შესახებ. იგივე გავაკეთოთ router-ზეც. ამ როუტერმა უნდა დაანონსოს თავისთან მიერთებული ქსელები, ესენია 10 0 20 0 10 0 30 0 გასწავლეთ 0 და 112 168 3 3 0 exit და პარემ მეოთხეც router version 2 და network ამ router-მა იცის 2 ქსელი 10 0 30 0 და იცის network 192 168 4 0. ახლა წესი და კანონით ამ როუტერმა უკვე იცის ყველა ამ ტოპოლოგიაში არსებული როუტის მარშრუტის შესახებ. Ну, რა თქმა უნდა, თავისი მეზობლისგან, მაგრამ იცის თუ რა მეზობელმა ამის შესახებ იცის, ამან ამის შესახებ მოკლედ ერთმანეთს უყვებიან მიერთებული ქსელების შესახებ. ხო, აუცილებლად უნდა გითხრათ ისიც, რომ next ანუ RIP პროტოკოლით შეიძლება მარშრუტი გადაიცეს მხოლოდ 15 ჰოპზე, მე 16 ჰოპზე. ანუ ესეთი რო გქონდეს ახლა ჩვენ 16 როუტერი, მე 16 ჰოპზე ინფორმაცია არ გადაიცემა, იმიტომ რომ მაქსიმუმ next hop-ის არის 15. ახლა RIP პროტოკოლი ჩვენ დავაკონფიგურეთ 4 როუტერზე, სამისად აი ამ კომპიუტერმა უკვე უნდა გაპინგოს აი ეს კომპიუტერი. მოდი ვცადოთ.
მოჭდა ერთი ერთი. ბინგი დავიდა. მაინც ჩავიხედოთ ამ როუტერის routing table-ში. Wipeout. და აგერ არის ყველა ის როუტები. ესე იგი connected არის 2. ანუ 10.0.10 და 4.0-იანი ქსელი. დანარჩენი ყველა ამანიცის RIP პროტოკოლის საშუალებით. პრინციპში ამ ეტაპზე ეს საკმარისი არის აუცილებლად გააკეთეთ ლაბი, აუცილებლად გვერდი გამოიწერეთ და ვიდეოც შესაბამისად მოიწონეთ. დაგემშვიდობებით. თუ რებით.